ტერიტორია არა ყოფნის მეტი. სხედი მოდია თქვენ ტერიტორიაზე. აი ჩინეთმა დაიკავა. შეუთხარ. მე საზღურება შილო, რო თუკი რამე არის იმ წუთში ვრეკა. ვრეკა ბატყობინებ პოლიციასა, ჟურნალისტებსა, რომ მოვიდნენ რუსები და აი ეგ დადიოდნენ ეზოში. ესე გაივლიდნენ, გამოივლიდნენ. და უნდოდათ რომ შეეღობათ. აი ქამდინ, აი გზამდინ ჩვენიაო. მაგრამ გზამდინ არ იყო მაგათი. და ესა, მე უთხარი, აბა შვილო მეთქი, თქვენ სახშია, ეხლა თქვენ აქ ახართ მეთქი და თქვენ სახშია მეთქი, მე უთხარი. ან შეღობონ მეთქი და თქვენ აღარ მიხვიდეთ იქა, როგორ შეიძლება მეთქი. აი კბილათ ველაპარაკეი და რავი აბა გამანებეს თან. ჩვენა, იმდელი ვიბრძოლეთ მე და ჩემმა შვილმა. ევროკავშირი ჩართთ. მთელი ელჩები მოდიოდნენ აქ. ეს არის დიცის ტერიტორია, მიმდებარე ერედვის ტერიტორიასთან. ერედვი ოკუპირებულია, ოკუპირებულ ტერიტორიის სიახლოვეს მიმყოფები. ჯაროდ განაცხადეს ტელევიზიით, რომ დაჩქარებული წესით საოკუპაციო ხაზთან მდებარე მოსახლეობას უნდა გაუფორმოთ ეს ტერიტორიები. თანაც უფასოთო. უფასოზე არ არის ლაპარაკი, ფასი გადავიხადე, აზომები გავაკეთე და უარი მითხრეს, სამჯერ მითხრეს უარი გაფორმებას. მიზეზი ის, რომ კომპიუტერში რო შეხედავენ, ეს ტერიტორია ჩანს ოკუპირებულად. თვითონ სახლიც, თქვენ თუ დაინტერესდებით სახლიც, რომ ნახოთ, ზეც სახლზე გადადის ეს საოკუპაციო ხაზი. მთელი რუსეთის ტელევიზიაც კი მოვიდა. რავი, საიდან აღარ მოდიოდნენ, იწერებოდნენ, ამერიკიდანაც ჩამოვიდნენ. აი მამულსაც არ გვიფორმებენ, რომ ერედვისაო. რა შუა შეკაცო, საქართველოსი ხო არი, არა? და მე უთხარი, გადაეცი იმ პუტინსა მეთქი, მამა იქ დამეღუპა მეთქი, ჩემი მეუღლე იქ იბრძოდა მეთქი. და რა უნდა საქართველოსაგან ქართველი ხალხი, მე რუსეთში ნამყოფი ვარ მეთქი და სტალინგრადი და ქერჩი ვერ მოივლის ადამიანი, შვილო, ერთი დღე იმდელია ქართველი დახოცილი. სულ ექვსი კომლი ვართ და ჩემი გადარჩენილია ისინი. აი სუბანი ვართ. აი სუბანი ახლომახლო ეს ხუთი კომლი ვართ, რომელსაც რეგისტრაცია არ გვაქვს და რომელიც არ განეკუთვნებით აი ამ სოფელს.